მოგესალმებით მეგობრებო, წინა ვიდეო მქონდა გაკეთებული Pewall ქოინთან დაკავშირებით. მოკლედ აგიხსნით, ეს არის ქოინის wallet აპლიკაცია, რომელიც შეგიძლიათ გადმოიწეროთ. ვიდეოს აღწერაში არის ლინკი მოცემული და ანდროიდ ტელეფონებზე შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ Google Play-დან. ამ შემთხვევაში დარეგისტრირების დროს მიიღებთ 6000 Pewall coins. ამ წუთის მდგომარეობით ასეთი airdrop-ი აქვთ. ან შეგიძლიათ პირდაპირ მოძებნოთ Pewall-ი თვითონ Google Play-ში და მოწვევის კოდში ჩაწეროთ ეს ციფრები. ამ შემთხვევაში მიიღებთ 6000 Pewall coins. და ეხლა დღეს რა უნდა გავაკეთო? მე მაქვს 18000 Pewall coin-ი, რომელიც მივიღე airdrop-ით და უნდა გავსვაპო. ეს არის ივენთი, რომელიც მალე მთავრდება და უნდა გადავიტანო ბაინანსზე გარკვეული რაოდენობა. რომ შემდგომ შევძლო ამის გასვაპვა. ამისათვის BNB მჭირდება და გავაკეთებ დეპოზიტს. თქვენ შეგიძლიათ ასე გააკეთოთ. ვაწვევით BNB-ს, შემდეგ receive-ს, გვაძლევს მისამართს და დავაკოპირებთ. მე ძირითადად ბაიბიტიდან გადამაქვს თანხები. მისამართის ჩანიშნული გვაქვს, მაგრამ გადამოწვევა აუცილებლად უნდა ნებისმიერი გადარიცხვის დროს. აქ უთითებთ Binance Smart Chains Excels. აისახა უკვე $5 გადმოვრიცხე, უკვე მაქვს $5 BNB. შემდეგ ვაწვევით აქ airdrops, ვაწვევით swaps და დავაკონფირმებ. მოკლედ მეგობრებო, წარმატებით გაისვაპა ჩვენი Pewall ქოინი airdrop ანგარიშიდან გადმოვიდა ბაინანსზე და გეტყვით ახლა რა მოხდა. ამ ვიდეოს ვიწერ მეორე მობილურიდან. პირველ მობილურზე აპდეიტის შემდეგ საერთოდ აღარ იმუშავა Pewall ქოინის საფულემ და რომ არ მქონოდა ამოწერილი ის 12 სიტყვა, ვერც აღვადგენდი ამ საფულეს და ეს airdrop-ით მიღებული ქოინები იქნებოდა დაკარგული. ამიტომ რჩევა ნომერი პირველი, აუცილებლად ფურცელზე ამოიწერეთ ნებისმიერი საფულის 12 სიტყვა და შეინახეთ ისე რომ წვდომა გქონდეთ მხოლოდ თქვენ. ეს ერთი საკითხი. მეორე, როცა გავსვაპე, აქ გაჩვენებ თქვენს 6000 Pewall coin-ი მაქვს კიდევ და თქვენს როცა გასვაპავთ და ანგარიშზე გექნებათ BNB, აქ უნდა გქონდეთ $-ის და 36 ცენტის. და კონფირმების შემდეგ, ვიდეოს ბოლოსაც ჩანს, რომ ტრანზაქცია არის წარუმატებელი, მაგრამ რეალურად საკომისიოს გაჭრით და ეს ოპერაცია რამოდენიმეჯერ არ გაიმეოროთ. მე მქონდა ანგარიშზე $5 და ორჯერ დავაკონფირმე და ორივეჯერ ჩამომეჭრა საკომისიო. აუცილებელი არის მხოლოდ ერთხელ დაადასტუროთ კონფირმაცია და დაელოდოთ 1 დღის განმავლობაში. თუ კი არ გაისვაპა, ამ შემთხვევაში გადადით აქედან Telegram ჯგუფზე და იქ support-ს აქვს ჩაგდებული ლინკი, სადაც უნდა ჩაწეროთ თქვენი Pewall coin-ის მისამართი და ამას ავტომატურად ხელით გააკეთებენ თვითონ ჯგუფის წევრები და დაგიჯენენ ამ ბაინანსზე. მე დახმარება არ დამჭირვებია, უბრალოდ უნდა დავიბრუნო ის საკომისიო, რომელიც ორჯერ ჩამომეჭრა. ესეც მივიწერე და ველოდები, როდის დამიბრუნებენ კონკრეტულად იმ რაოდენობის BNB-ს, რომელიც არ უნდა გადამეხადა და ტექნიკური ხარვეზის გამო ჩამომეჭრა. ეს airdrop-ი ისევ მოქმედი არის ჯერჯერობით. მე დავტოვებ ვიდეოს აღწერაში რეფერალურ ლინკს, შეგიძლიათ ამ ლინკზე გადახვიდეთ და ანდროიდ მობილურებზე გადმოწეროთ Play Store-დან და ავტომატურად მიიღებთ 6000 Pewall coins. შეგიძლიათ მოძებნოთ Pewall-ი და ჩაწეროთ მოწვევის ეს კოდი, რომელიც მითითებულია ვიდეოშიც და ამ შემთხვევაშიც დაგერიცხებათ 6000 Pewall coin-ი. მოკლედ წარმატებებს გისურვებთ, დროებით.